თავი შეიკავეთ, ქალბატონო ეკა. თქვენ ბევრჯერ გამოაჩინეთ თქვენი სახე გუშინაც სხვათა შორის. გუშინაც გამოაჩინეთ თქვენი სახე. დღესაც აჩენთ. საკუთარ დემორალიზებულ სახეს, მაგრამ დააცადეთ. თქვენ საზოგადოება გიყურებთ. ჩვენ არ ჩვენი მეგობრები გიყურებენ საერთაშორისო პარტნიორები და კარგად ხედავენ როგორ გინდათ ამ პროცესის შაშლა და დესტრუქცია. დამშვიდეთ თუ შეიძლება. დამშვიდეთ თუ შეიძლება. თავი შეიკავეთ. გისმენთ? გისმენთ ბატონო ლევანი? ხდალი, ლაჩარი. მართლა სერიოზულად მისაღები არ არის, თქვენ კომედიურ ჟანრში გადადიხართ ნენელა ქალბატონო ეკა. გისმენთ ლევან, ან დასვავთ კითხვას, ან შემდეგ ფრაქციაზე გადავალ. ეს ვერ გადახვალთ ფრაქციაზე. ნუ ამაში გისმენთ ახლა, თქვენი ჯერია.